რა ხდება მაშინ, როცა ქვეყნის ეროვნული ინტერესები არ ემთხვევა ევროკავშირის საერთო-საგარეო პოლიტიკას? ქვეყანაში უნდა უზრუნველყოფილიყოს კანონის უზენაესობა. ევროკავშირის წევრობა ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა აზიარებს სუვერენიტეტს. ეს არის გაზიარება და არა დაკარგვა. საქართველო ამ თვალსაზრისით არის გამორჩეული რეგიონში. მოგესალმებით პროექტის ევროკავშირის ციფრული განათლების ლაბი ახალგაზრდებისთვის წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას. მას შემდეგ, რაც საქართველო მიიღო კანდიდატის სტატუსი, აქტუალური გახდა ევროკავშირში გაწევრიანების დადებითი და უარყოფითი მხარეების განხილვა. ჩვენი პოდკასტების სერიაც სწორედ ამ ევროკავშირში გაწევრიანების იმ მიმდინარე საკითხებს შეეხება, რაც საქართველოსთვის მნიშვნელოვანია. მე რუსუდან თენიაშვილი გახლავართ და წარმოვადგენ არასამთავრობო ორგანიზაცია DEPS. ჩვენი პირველი პოდკასტის სტუმარი არის ვანო ჩხიკვაძე, ღია საზოგადოების ფონდის ევროინტეგრაციის პროგრამების მენეჯერი. აქამდე ის მუშაობდა ევროპის სტაბილურობის ინიციატივაში, ევრაზიის თანამშრომლობის ფონდსა და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატში. იგი ხელმძღვანელობს პროექტებს, რომლებიც მიზნად ისახავს საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას და ვანო ჩხიკვაძე ასევე ფლობს ევროპის კოლეჯის მაგისტრის ხარისხს ევროპის მცოდნეობაში. მოგესალმებით ბეტონოვანო, მადლობა რომ დრო დაგვითმეთ. დღევანდელი პოდკასტის თემა არის ორი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ევროკავშირის საერთო-საგარეო პოლიტიკა და სავიზო რეჟიმის საკითხები. მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირი როგორც პოლიტიკური და ეკონომიკური ორგანიზაცია 1950-იანი წლებიდან არსებობს, საერთო-საგარეო პოლიტიკური საკითხების ფორმირება 1992 წლამდე არ ყოფილა მაასტრიხტის ხელშეკრულებით დაიწყო, მას შემდეგ რაც წევრი ქვეყნები შეთანხმდათ შეექმნათ ერთიანი პოლიტიკა, რომელიც უზრუნველყოფდა ევროკავშირის ფასეულობების გავრცელებას და მშვიდობის სტაბილურობის შენარჩუნებას მსოფლიოში. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს ევროკავშირის საგარეო პოლიტიკა, საერთო საგარეო პოლიტიკა, ამაზე უკვე თქვენთან გადმოვაკითხვით. როგორ მუშაობს და რა არის ევროკავშირის საერთო საგარეო პოლიტიკა, რა საკითხებს მოიცავს და ის ზოგადად რა მიზნები და ამოცანები აქვს საგარეო პოლიტიკას? პირველ რიგში მადლობას გიხდით მეც მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ თემაზე ვისაუბროთ. რაც შეეხება თვითონ ევროკავშირის ზოგადად საგარეო პოლიტიკას, ალბათ ესე განყენებულად მასე ვერ ვილაპარაკებთ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ზოგადად ევროინტეგრაციის პროცესის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. თავის დროზე, ანუ თუ კი ისტორიას შევხედავთ, როგორც თქვენ ახსენეთ, შექმნიდან, ეს პირველი დღეებიდან ძირითადი აქცენტი გადატანილი იყო იმაზე, რომ ევროკავშირი უნდა ყოფილიყო ეკონომიკური გაერთიანება. იმ მიზნით და უმთავრესი მიზანი იყო არის და მომავალშიც იქნება მშვიდობის შენარჩუნება მთელი ევროპის კონტინენტზე და ის რომ მასში შემოვალი ქვეყნები ერთმანეთთან არიან იმდენად მჭიდროდ დაკავშირებული ეკონომიკურად, ფაქტობრივად ეკონომიკური თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ ერთიანი სივრცე და ერთიანი გაერთიანება. მეორე ეტაპი ან მოგვიანებით იწყება ეტაპი, როდესაც ევროკავშირს უჩნდება სურვილი და ამბიცია, რომ იყოს გლობალური მოთამაშე, გლობალური აქტორი. და იმისთვის რომ გახდეს გლობალური აქტორი, იმისთვის ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს ის ფაქტი, რომ ეს იყოს არა მარტო ეკონომიკური გაერთიანება, მაგალითად, რომელიც 50-იან წლებიდან არსებობდა, არამედ ის გახდეს ასევე პოლიტიკური გაერთიანება. და იმოქმედოს ერთიანი ხედვით, გადადგას შეთანხმებულად ნაბიჯები და კონდეს მაქსიმალურად მაღალი დონის კოორდინაცია წევრ ქვეყნებს შორის. სწორედ ამას ემსახურება ეს დასაწყისი პირველი ეტაპი 90-იანი წლებიდან, რომელიც მერე ნელ-ნელა ეტაპ-ეტაპ ვითარდება და დღეს გვაქვს შემთხვევა, როდესაც ევროკავშირში აქტიურად სრულად არა, მაგრამ დიდი ნაწილი ჩამოყალიბებულია ერთიანი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის. ეს ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა მიმართულებებით, როდესაც საქმე ეხება უსაფრთხოებას, როდესაც საქმე ეხება თავდაცვას, როდესაც საქმე ეხება საგარეო ურთიერთობებს, ევროკავშირი მოქმედებს ერთიანი პრინციპით. ისინი კოორდინირებას ახდენენ, მათ ყავთ უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში, რომელიც აკოორდინირებს ევროკავშირის მოქმედებას ამ მიმართულებით
და შესაბამისად დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ევროკავშირი არის უფრო მეტად ინტეგრირებული, ანუ ევროკავშირის წევრი ქვეყნები დამოუკიდებლად არ მოქმედებენ, როცა საქმე ეხება საგარეო პოლიტიკას, ხო? აი მაგალითად, ამის ბევრი მაგალითი არსებობს, მაგრამ ალბათ აი ბოლო ეტაპის და ბოლო პერიოდის საინტერესო მაგალითი იგივე საქართველოსთან მიმართებით, ეს გახლავთ უვიზო მიმოსვლის საკითხი ბოლო პერიოდში, ეს თემა ძალიან აქტუალურია და ამაზე როგორც ვიცით ჩვენ ერთიანი პოლიტიკა არსებობს ევროკავშირის შიგნით, ასევე ეს არის სასანქციო პოლიტიკა, დასანქცირება, როგორც საშუალება იმისა, რომ იმ შემთხვევაში თუ ქვეყანა არ მოქმედებს სწორი გზით და მისი ხელმძღვანელობა არ მოქმედებს სწორი გზით, გამოყენებული იქნას ინდივიდუალური სანქციები, მაგრამ ამას სჭირდება ისევ და ისევ ერთიანი ხედვა. ასე რომ ეს პოლიტიკა ნელ-ნელა ჩამოყალიბდა, დღეს მოცემულ ეტაპზე არის რაღაც განვითარების უფრო ზედა საფეხურზე ვიდრე იყო მაგალითად 90-იან წლებში, მაგრამ ვერ ვიტყვით რომ ეს სრულყოფილია, იმიტომ რომ ამას გარკვეული ნაკლოვანებებიც აქვს, თუნდაც იგივე სასანქციო თემასთან დაკავშირებით, მაგალითად ხშირად როდესაც ნათელია რომ აუცილებელია სანქციების გამოყენება, იმის გამო რომ ამას სჭირდება ყველას თანხმობა, ანუ ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნის თანხმობა 27-ვე სახელმწიფოსი, ხშირად ეს მიზანი ვერ მიიღწევა, იმიტომ რომ შეიძლება რომელიმე სახელმწიფო სულ სხვანაირად ფიქრობდეს ამათ თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ერთიანი საგარეო პოლიტიკა მეტნაკლებად ჩამოყალიბებულია, ხშირ შემთხვევაში ის ხდება ხოლმე შემაკავებელი ფაქტორი ევროკავშირისთვის, რომ გარკვეული ნაბიჯები გადადგას, როდესაც ამ ნაბიჯების გადადგმის აუცილებლობა დგას დღის წესრიგში. თქვენ ახსენეთ, რომ ქვეყნები ერთიან საგარეო პოლიტიკაზე მუშაობენ და დამოუკიდებელ საგარეო პოლიტიკას ნაკლებად აწარმოებენ. ამაზე მინდა გკითხოთ, აი ზოგადად როგორ ხდება ევროკავშირში საგარეო პოლიტიკაზე გადაწყვეტილებების მიღება და რა დონემდე აქვთ სახელმწიფოებს დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკის გატარების შესაძლებლობა და ის საერთო რეგულაციები რაც აქვთ, რამდენად სავალდებულოა რომ მიიყვნენ ამ საერთო რეგულაციებს. ევროკავშირის წევრობა ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა აზიარებს სუვერენიტეტს. აქ მინდა ძალიან ხაზგასმით აღვნიშნო და შეიძლება რომ ეს დარჩეს ამ პოდკასტში, რომ ეს არის გაზიარება და არა დაკარგვა. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ევროსკეპტიკი ამბობს, რომ წევრობა ნიშნავს სუვერენიტეტის დაკარგვას. ეს არ არის. წევრობა ნიშნავს სუვერენიტეტის გაზიარებას. ანუ ის, რომ შენ რაღაც საკითხებში იღებ გადაწყვეტილებას სხვებთან ერთად. აი მაგალითად, როცა ხარ ევროკავშირის ერთიანი, ანუ გაერთიანების წევრი და მოქმედებ საერთო პრინციპების საფუძველზე, შენ გაქვს ერთიანი საემიგრაციო პოლიტიკა. რაც ნიშნავს იმას, რომ შენ მარტო ვერ მიიღებ გადაწყვეტილებას, რომელ ქვეყნებთან გექნება უვიზო მიმოსვლა და რომელ ქვეყნებთან არ გექნება, ეს უნდა მიიღოს სხვა ქვეყნებთან ერთად. მათთან ერთად დასხდები და იმშელებ ამ თემას. უშუალოდ რაც შეეხება ასე ვთქვათ ინსტიტუციებს, რომლებიც ამ ყველაფერში მონაწილეობენ. ეს ძირითადად რა თქმა უნდა, თუ ასე ვთქვათ, ქვედა დონეს გამოვტოვებთ და უფრო ზედა დონეს შევხედავთ. აქ მონაწილეობენ შესაბამისი სფეროს მინისტრები, ანუ წევრი ქვეყნები წარმოდგენილი არიან შესაბამისი მინისტრებით, არსებობს მინისტრთა საბჭო, რომელიც იკრიბება 10 კონფიგურაციით და ისინი მსჯელობენ სხვადასხვა თემებზე. იმის მიხედვით თუ ვის რა თემებზე უწევს, ასე ვთქვათ, მუშაობა, ხო? მაგალითად, თუ კი საქმე ეხება მიგრაციის პოლიტიკას, ეს საკითხი შესაძლებელია განიხილოს ევროკავშირის წევრი ქვეყნების შინაგან საქმეთა მინისტრებმა, ანუ 27-ვე წევრი ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი შეხვდეს და განიხილოს ესა თუ ის თემა, რაც უკავშირდება ევროკავშირის საიმიგრაციო პოლიტიკას. როცა საქმე ეხება მაგალითად უსაფრთხოების პოლიტიკას, აქაც შინაგან საქმეთა მინისტრები იკრიბებიან, როცა საქმე ეხება მაგალითად სოფლის მეურნეობის პოლიტიკას, ერთიან სოფლის მეურნეობის პოლიტიკას, აქაც იკრიბებიან წევრი ქვეყნების ოღონდ უკვე სოფლის მეურნეობის მინისტრები. ან შესაბამისი მინისტრი, ვის პორტფელშიც არის ეს საკითხი. ასე რომ და შემდეგ უკვე ზედა დონე არის და ამაში აუცილებლად მონაწილეობს, რა თქმა უნდა, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში, რომელიც პარალელურად არის ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტი. იმისთვის რომ რაღაცა ინტეგრირებულად იქნეს მიღებული იქნას გადაწყვეტილება, შესაბამისად ისინი მსჯელობენ, ასე ვთქვათ, ამ სხვადასხვა კონფიგურაციებით. ეს ძალიან ისეთი ტექნიკური საკითხებია, შეიძლება მსმენელი ან მაყურებელი ამაში ნაკლებად იყოს ჩახედული, ნაკლებად იყოს დაინტერესებული ამ თემით, მაგრამ თუ კი გვაინტერესებს როგორ იღება ევროკავშირში გადაწყვეტილება, როგორ მიიღება გადაწყვეტილება, აი ესე ხდება გადაწყვეტილების ჩამოყალიბება და მიღება, რაც კიდე ერთხელ მინდა აღვნიშნო, რაც არის მნიშვნელოვანი, არის ის, რომ
ევროკავშირში როცა ხდები წევრი, ევროკავშირის ევროგაერთიანების წევრი როცა ხარ, შენ აზიარებ შენ სუვერენიტეტს და სხვებთან ერთად იღებ გადაწყვეტილებას ამ თუ იმ საკითხზე. მაგრამ რა თქმა უნდა შენი აზრით გათვალისწინებული არის და ეს უნებრივია, როცა ეს ხალხი იკრიბებიან, აი წეგან როცა ვთქვი, ხო, როცა მინისტრები შეხვედრა იმართება, ცხადია, რომ ეს მინისტრები თავიანთი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ამოდიან და ისინი მსჯელობენ. ანუ ევროკავშირში წევრობა და ევროკავშირის ინსტიტუტების მუშაობა ეს არის რაღაცა კონსენსუსის შექმნის ხელოვნება. ეს არ არის ისე, რომ ვიღაცა წაგებული რჩება სრულად და ვიღაცა ყველანაირად მოგებული რჩება, ხო? ეს არის ისე, რომ ვიღაცამ რაღაცები უნდა დათმოს, რაღაცის სანაცვლოდ და რაღაცები სარგებელი მიიღოს. ეს არ არის რაღაცა ესე ვთქვათ zero sum game, ხო? ანუ ნულოვანი თამაში არ არის ქართულად რო ვთქვათ. ეს ნიშნავს იმას, რომ კონსენსუსის პროცესში ერთად იღებ გადაწყვეტილებას, დემოკრატიაც პრინციპში ეს კონსენსუსის ნაწილისგან შედგება და შესაბამისად ეს არის გადატანილი უკვე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. კი ბატონო, ეს გადაწყვეტილების მიღების პროცესი გასაგებია. ეხა როგორ ხდება ევროკავშირში ამ საგარეო პოლიტიკაზე, ვინ გასაზღვრავს ამ პრიორიტეტებს, რა საკითხებზე უნდა იმუშაონ, რაში კონდეთ საერთო საგარეო პოლიტიკა და რომელი ინსტიტუტი იქნება ეს თუ ასე შემდეგ, ან ვინ გასაზღვრავს ამ პრიორიტეტებს? ზოგადად როცა საქმე ეხება დიდ, ასე ვთქვათ, სურათს, ანუ როგორი უნდა იყოს ევროკავშირის საოცი, მაგალითად, როგორი წარმოუდგენია ევროკავშირის თავისთავი მომავალი 20-30 წლის შემდეგ, ხო? ამაში სხვადასხვა ინსტიტუტები არიან ჩართული. ნუ პირველად ყოვლისა, რა თქმა უნდა, აქ მნიშვნელოვანი არის ევროპული საბჭო, რომელიც აერთიანებს წევრი ქვეყნების ლიდერებს, ანუ 27-ვე წევრი ქვეყნის ლიდერი იკრიბება და მსჯელობს დიდ სურათზე, დიდ საკითხებზე. მაგალითად კიდევ ერთხელ მოვიყვანე გაფართოების თემას. ასევე ამაში მონაწილეობს ბუნებრივია ევროკომისია, რომელსაც ქვეყნებს დაადგენს და სულ ეხლა ხანს რამოდენიმე დღის წინ წარმოადგინა თავისი სტრატეგია, როგორ უყურებს თავის საქმიანობას, რა უნდა გააკეთოს მან. ამაში ასევე მონაწილეობენ, როგორც ვთქვი, ევროკავშირის სხვა ინსტიტუციები, მაგალითად მინისტრთა საბჭო. ამაში ასევე ჩართული არის ევროპის პარლამენტი, ანუ ეს არ არის ის, რომ რაღაცა მხოლოდ ერთი, ასე ვთქვათ, ინსტიტუტი მონაწილეობს ამ ყველაფერში. მეტნაკლებად, ანუ ზოგი უფრო მეტად არის ჩართული, ზოგი უფრო ნაკლებად არის ჩართული, მაგრამ ზოგადად, როცა საქმე ეხება ევროკავშირის საგარეო პოლიტიკას, უსაფრთხოების პოლიტიკას, ამაში ფაქტიურად ყველა უწყება, ყველა ინსტიტუცია არის ჩართული, როგორც ევროპული საბჭო, როგორც ვთქვი, ეს არის ყველაზე მამოძრავებელი და რაღაცა ძირითადი გული ევროკავშირის ინსტიტუტების. ასევე ევროპის პარლამენტი, რომელიც არის წარმომადგენლობითი ორგანო, პირდაპირ წესით ირჩევს მას ევროკავშირის მოქალაქეები, წევრი ქვეყნების მოქალაქეები, ისევე როგორც მინისტრთა საბჭო, ასე რომ ბევრი ასე ვთქვათ, წახნაგოვანია ეს საკითხი. კარგით. აი როგორ ახერხებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნები თავიანთი ქვეყნების საგარეო პოლიტიკის ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან თანხვედრას? Იცით, როცა ხდება ზოგადად გაწევრიანების პროცესი, არის ერთ-ერთი საშუალება იმისა, ნუ ეს არ ხდება, ხო, ერთ წელიწადში ყველაზე მოკლე ვადა, რაც მოხდა ევროკავშირის ისტორიაში, გაფართოებაში იყო დაახლოებით 3 წელი, როცა ავსტრია და ფინეთი შეხვდნენ, პროცესად შევიდნენ ევროკავშირში, ფინეთის შემთხვევა იყო ეს, ხო? და ეს გარდამავალი პერიოდი, ანუ განაცხადის გაკეთებიდან საბოლოო წევრობამდე, ეს გზა, რასაც გადის ქვეყანა, მას ეხმარება იმაში, რომ მოხდეს მისი ტრანსფორმაცია. მას ეხარება იმაში, რომ ნელ-ნელა ადაპტირება მოახდინოს ევროკავშირის ინსტიტუტებთან. ნუ პირველ რიგში თქვენ კითხავს, რომ შოთ სრულად გავცე პასუხი, მე ვფიქრობ, მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ევროკავშირში გაწევრიანება ეს არის გაწევრიანების სურველი ქვეყნის გადაწყვეტილება. ევროკავშირი არავის არ აძალებს თავის გაერთიანებას შესვლას. პირიქით, ეს ყოველთვის რთულია, ევროკავშირი გარკვეულ აუზებს იღებდა ხოლმე ერთი გაერთიანებიდან გაფართოებიდან მეორე გაფართოებამდე და ეს მნიშვნელოვანია, რომ ეს არის ნებაყოფლობითი პროცესი, ეს არ არის იძულებითი პროცესი, ხო? თუ კი ქვეყანა თუნდაც რომელიც მონაწილეობს ამ გაწევრიანების პროცესში გადაწყვეტს, რომ შეაჩეროს ეს პროცესი, ამას ევროკავშირი იღებს როგორც მოცემულობას, ხო? ახლა ჩვენს შემთხვევაში, როდესაც ირაკლი ყობახიძემ 28 ნოემბერს გააკეთა განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აჩერებს 2028 წლის ბოლომდე ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს, ეს ევროკავშირი მიიღო როგორც მოცემულობა და არავის ასე ვთქვათ ძალა არ დაუტანებია საქართველოს ქართული ოცნების ხელისუფლებაზე, რომ ასე ვთქვათ დააჩქაროს და დაიწყოს ეს პროცესი თავიდან. ასე რომ როცა ეს ქვეყანა ამ პროცესში მონაწილეობს, ის ნელ-ნელა
ეჩვევა იმ პრინციპებს, რა პრინციპებით მუშაობს ევროკავშირი. ევროკავშირის პრინციპები, მუშაობის პრინციპები განსაზღვრული არის ევროკავშირის შეთანხმებებით, მათ შორის თქვენ ერთ-ერთი ახსენეთ, თქვენი ასე ვთქვათ ინტერვიუს დასაწყისში, მაასტრიხტის შეთანხმება იქნება, ეს ნიცის შეთანხმება, ამსტერდამის თუ ამ შემდეგ, თუ რომის, თუ ლისაბონის შეთანხმება, იქ არის განსაზღვრული ის ძირითადი პრინციპები, რა პრინციპებითაც მოქმედებს ევროკავშირი. თუ ქვეყანას, რომელსაც უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი, აქვს სურვილი ეცნობა ამ ყველაფერს და მზად არის რომ ამ პრინციპებით მიიღოს გადაწყვეტილი, ჩაერთოს ამ პრინციპების საფუძველზე ევროკავშირის მუშაობაში, მას შეუძლია ეს გააკეთოს. იმ შემთხვევაში თუ ის არ აქვს ეს სურვილი და მზად არ არის ამისთვის, მას შეუძლია უბრალოდ არ იყოს ევროკავშირი, ანუ შეაჩეროს, არ გახდეს ევროკავშირის წევრი. ასე რომ ეს პერიოდი, ანუ განაცხადის გაკეთებიდან წევრობამდე არის პერიოდი, როდესაც შენ ნელ-ნელა ეცნობი და ასე ვთქვათ გადააწყობ შენს პოლიტიკას იმ მოთხოვნების შესაბამისად და იმ პრინციპების შესაბამისად, რაც არის ევროკავშირში. ხო, მაგალითად. ხო, უკვე არსებული. მაგალითად, რაღაცა თქვი, ყველაზე ესეთი ნათელი მაგალითი არის საიმიგრაციო პოლიტიკა, ხო? როცა შენ ხარ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, შენ ესე ინდივიდუალურ რეჟიმში არ შეგიძლია მიიღო გადაწყვეტილებები, ვისთან გექნება უვიზო მიმოსვლა და ვისთან არა. აი, არ ვიცი, შეიძლება ვთქვათ, არ ვიცი, სლოვენია მოქმედებს იმ დირექტივის და რეგულაციის საფუძველზე, რა რეგულაციაც არის ევროკავშირის შიგნით. და შესაბამისად იმ ქვეყნებთან, ვიზეთ შეთანხმდებიან, რომ ევროკავშირს აქვს უვიზო მიმოსვლა, მასთან სლოვენიასაც აქვს უვიზო მიმოსვლა, ხოლო იმ ქვეყნებთან, ვისთანაც ევროკავშირს არ აქვს უვიზო მიმოსვლა, შესაბამისად სლოვენიასაც არ აქვს უვიზო მიმოსვლა. ასე რომ ეს ერთი ძალიან ესეთი მარტივი მაგალითი მოვიყვანე, როცა ევროკავშირის წევრობა ნიშნავს შედგენილი შეთანხმებული პრინციპების საფუძველზე მოქმედებას. კი ბატონო, სავიზო რეჟიმებს და სავიზო რეგულაციებს დაუბრუნდებით და უფრო სიღრმისეულად ვისაუბრებთ მაგ საკითხზე. ევროკავშირის ზოგად საგარეო პოლიტიკაზე ბოლო კითხვასაც დავსვამ და შემდეგ უკვე გადავიდეთ უფრო კონკრეტულად საქართველოს თემატიკაზე. რა ხდება მაშინ, როცა ქვეყნის ეროვნული ინტერესები არ ემთხვევა ევროკავშირის საერთო საგარეო პოლიტიკას? ეს გასაგებია გაწევრიანებამდე, რომ თუ არ გინდა არ გაწევრიანდები, მაგრამ როცა უკვე გაწევრიანებული ხარ და ხდება ესე ვთქვათ ახალი გადაწყვეტილებების მიღება, მაგ შემთხვევაში რამდენად გათვალისწინებულია? ევროკავშირის შიგნით გადაწყვეტილების მიღების პროცესში არსებობს ეგრეთ წოდებული ქართულად ეს შეიძლება ითარგმნოს დამბლოკველი უმცირესობა, ანუ blocking minorities ქვია ინგლისურად. როდესაც რამოდენიმე პატარა ქვეყანას აქვს და თუ კი საერთო აზრზე არიან ეს ქვეყნები, აქვთ უფლება და საშუალება რომ დაბლოკონ გადაწყვეტილების მიღების პროცესი. ანუ თუ კი ისინი თვლიან რომ აუშვათ რაღაცა გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება მის ინტერესებს, შეიძლება გაერთიანდნენ და გადაწყვეტილების მიღება დაბლოკონ, შეაჩერონ. ისევე როგორც წეგან თქვი რომ ძირითადად ევროკავშირის შიგნით მეთქი გადაწყვეტილების მიღება ხდება კონსენსუსის საფუძველზე. თუ ქვეყანა წარმოადგენს არგუმენტებს, რის საფუძველზეც ის მხარს არ უჭერს ამას, შესაძლებელია რომ მან ამ გადაწყვეტილების ასე ვთქვათ მიღებას ხელი შეუშალოს და თქვას რომ რაღაცა ეს კონკრეტული გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება ჩემს ეროვნულ ინტერესებს და ამის გამო მე მას ასე ვთქვათ დავადებ ვეტოს, ესე ძალიან ესე უტრირება რომ მოვახდინო ხო ამ ყველაფერს. იქნება გამომდინარე, როცა შიგნი ხარ და წევრი ხარ, თუ რაღაცა ისეთი გადაწყვეტილებაა, რომელიც შენს წინააღმდეგ არის მიმართული და ესეთი ძალიან ცოტა არის, ან შეიძლება არც კი არსებობდეს. ამ შემთხვევაში შენ შეგიძლია რომ დაბლოკო ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესი, ოღონდ ისევ და ისევ მოვიტყვი არგუმენტირებულად რის საფუძველზე აკეთებ ამ ყველაფერს. ნაწილობრივ უპასუხეთ, ასე ვთქვათ, შემდეგ კითხვას, თუმცა მაინც უფრო მეტი რო ვისაუბროთ ამ თემაზე, უკვე კონკრეტულად საქართველოზე ისეთ პატარა ქვეყანას, როგორიც საქართველოა, რამდენად აქვს შესაძლებლობა გავლენა მოახდინოს ევროკავშირის საერთო-საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტების განსაზღვრაში და მისთვის მნიშვნელოვანი თემები წამოწიოს წინ, ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკაში ევროკავშირის. მე ვფიქრობ, ნებისმიერ ქვეყანას საქართველოზე თუ გააჩნია პატარაში რას გულისხმობთ, ხო? ჩვენ გულისხმობთ ტერიტორიულ უთხით თუ რაოდენობის მოსახლეობის რაოდენობის. ევროკავშირის შიგნით არიან ქვეყნები, რომლებიც ჩვენზე პატარები არიან ამ თვალსაზრისით. ანუ ტერიტორიულადაც და მოსახლეობის რაოდენობის თვალსაზრისით. არ ვიცი, შეგვიძლია ავიღოთ მაგალითად ესტონეთი, რომელიც ჩვენზე ბევრად უფრო პატარაა. შეგვიძლია ავიღოთ მაგალითად კვიპროსი, შეგვიძლია ავიღოთ მალტა, რომელიც ერთ ყველაზე პატარა სახელმწიფო ევროკავშირის შიგნით. შესაბამისად, ისინი, როცა არიან შიგნით ევროკავშირის გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბუნებრივია, რომ მათ გააჩნიათ იგივე უფლებები, იგივე მოვალეობები, იგივე ვალდებულებები, რაც აქვს ევროკავშირის სხვა ქვეყნებს, უფრო დიდ სახელმწიფოებს, არ ვიცი, ყველაზე დიდი სახელმწიფოები გერმანია და საფრანგეთია, როგორც მოგეხსენებათ, ტერიტორიულად და
მოსახლეობის თვალსაზრისითაც, მაგრამ როცა გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობენ ეს ქვეყნები, ამ შემთხვევაში და კიდევ ერთხელ ისევ და ისევ დაუბრუნდები იმ საკითხს, სადაც დავიწყე, ეს არის კონსენსუსის საკითხი, თუ კი ისინი იტყვიან, რომ რაღაცა გადაწყვეტილება არის მათთვის მიუღებელი, გარკვეული ამ და ამ მიზეზების გამო, შესაბამისად, მათ აქვთ საშუალება, რომ ეს გადაწყვეტილება არ მიიღოს ევროკავშირმა, მაგრამ ცხადია, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება მუშაობა, ამას სჭირდება ახსნა, ამას სჭირდება დარწმუნება სხვების, რომ ეს კონკრეტული გადაწყვეტილება რა თქმა უნდა არის ცუდი ამა თუ იმ ქვეყნისთვის. კი ბატონო. მაშინ ანუ ეს კითხვას დაგისმენთ გააწევრიანების შემთხვევაში რა საგარეო პოლიტიკაში რა ის რეგულაციები და დოკუმენტები არის, რასაც საქართველოს ამ ეტაპზე გააწევრიანების შემთხვევაში უნდა შეუერთდეს. არის ძალიან ბევრი. საქართველოს როცა გახდება ევროკავშირის წევრი, ჩვენ მოგვიწევს ვიმოქმედოთ ლისაბონის შეთანხმების პრინციპების საფუძველზე, ხო? ეს მთელი, რა ვიცი, რამოდენიმე ასეული გვერდისგან შემდგარი დოკუმენტია, რომ გითხრათ იმართლე არ მოგატყულებთ ნამდვილად, ეხლა მე ყველა თითოეული მუხლი იქიდან არ ვიცი და ვერ გეტყვით, რომ აქ ეს არის და ისიქ ის არის, მაგრამ ძირითადი პრინციპები, რაზეც დგას ევროკავშირი, ეს არის ევროკავშირის შეთანხმების მეორე მუხლი. და ეს არის ევროკავშირის კოპენჰაგენის კრიტერიუმები. პრინციპში ისინი გარკვეულწილად ერთ იმეორეს ავსებენ. ეს ნიშნავს რას? ეს ნიშნავს პირველ რიგში იმას, რომ ქვეყანაში უნდა უზრუნველყოფილი იყოს კანონის უზენაესობა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სხვა ენაზე რო ვთქვათ, კანონის წინაშე თანასწორი უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანი განურჩევლად მისი ქონებრივი თუ წოდებრივი მდგომარეობისა თუ, არ ვიცი, საცხოვრებელი ადგილისა თუ ასე შემდეგ, ხო? მეორე საკითხი ეს არის თანასწორობის საკითხი, რომ არ შეიძლება ვინმეს დისკრიმინაცია ზუსტად ამ სხვადასხვა საფუძვლებით და სხვადასხვა ნიადაგზე. მესამე საკითხი ეს არის სტაბილურობა ეკონომიკური, რომელიც მნიშვნელოვანი არის. შემდეგი და უმთავრესი საკითხი მე ვიტყვი ეს არის ის, რომ სახელმწიფო უნდა იყოს ევროპის ნაწილი. და ჩვენ როცა საქართველოს მოგვანიჭეს ევროპული პერსპექტივა თავის დროზე 2022-ში, ხო? და მე უკვე კანდიდატის სტატუსი, ევროპული პერსპექტივის მინიჭებით ევროკავშირმა თქვა, რომ საქართველო არის ევროპის ნაწილი. იმიტომ რომ ევროპული პერსპექტივა ენიჭება მხოლოდ იმ ქვეყნებს, რომლებიც არის ევროპის ნაწილი. ევროპის ნაწილად ყოფნა გულისხმობს როგორც ევროპული ცივილიზაციის ნაწილად ყოფნას, ასევე ევროპის, როგორც ასე ვთქვათ, გეოგრაფიულად ევროპული ნაწილად ყოფნას. შესაბამისად, ეს არის ის საკითხები, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩაშლილი და დეტალურად ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ევროკავშირის შეთანხმებაში, შეგვიძლია ვნახოთ სხვადასხვა დირექტივებში, სხვადასხვა რეგულაციებში, რომლებიც ათასობით არის, მაგრამ ძირითადი საკითხები, რაზეც ეს ქვეყნები თანხმდებიან და რაზეც არსებობს, ასე ვთქვათ, კონსენსუსი, რომ ნებისმიერი სახელმწიფო, ვისაც სურს იყოს ევროკავშირის წევრი, უნდა აკმაყოფილებდეს რაღაც ძირითად საკითხებს, ეს არის კოპენჰაგენის კრიტერიუმი. და ის საგარეო პოლიტიკაში თუ არის ესეთი საგარეო პოლიტიკაში ხო, საგარეო პოლიტიკაში ძირითადი, როგორც უკვე აღნიშნე, ძირითადი საკითხი ეს არის ის დირექტივები, საერთო დირექტივები, რომლის საფუძველზე ისინი იღებენ გადაწყვეტილებას, რომლის საფუძველზე ისინი მოქმედებენ, ხო? ერთიანი მაგალითად უსაფრთხოების საგარეო პოლიტიკა, რომელიც ისევ და ისევ გაწერილი არის ლისაბონის შეთანხმებაში, და წერია, რომ აი ქვეყანამ რაღაცა კონკრეტულ შემთხვევაში როგორ უნდა იმოქმედოს, ხო? რომ მაგალითად ხშირად სახელმწიფოები მონაწილეობენ რომელიმე სამშვიდობო მისიებში, შესაძლოა საქართველოს რაღაც ეტაპზე, როგორც რაღაცა ასპირანტი ქვეყანა თუ შეიძლება ესე ითქვას, მონაწილეობდა სხვადასხვა სამშვიდობო ოპერაციებში ევროკავშირის, ხო? ევროკავშირის შიგნით ეს გადაწყვეტილებებს იღებენ, რომ ისინი ერთვებიან ამა თუ იმ სამშვიდობო ოპერაციაში. კარგით. აი ევროკავშირში გაწევრიანებასთან ერთად რა ბედიელი საქართველოს სხვა სტრატეგიულ პარტნიორებებს? რა თქმა უნდა, როცა საგარეო პოლიტიკას ეხება საქმე, საქართველოს მოუწევს გადახედოს იმ თანამშრომლობას, რა თანამშრომლობას მათ აქვთ, ხო? მაგალითად, ჩვენ ნახეთ, რომ როცა სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება გაფორმდა ჩინეთსა და საქართველოს შორის, ამაზე დავინახეთ რა რეაქცია ჰქონდა ევროკავშირს, ხო? ევროკავშირი ესე თანამშრომლობს ჩინეთთან, ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ მათ არ აქვთ ურთიერთობები, მაგრამ ისინი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში სტრატეგიული პარტნიორები ბათ არ არიან ჩამოყალიბებული, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ მოგვიწევს, რომ ბუნებრივია გადავხედოთ ჩვენს ურთიერთობებს და ვიმოქმედოთ ერთიანი პოლიტიკის ფარგლებში. ზუსტად ამას გულისხმობ, როცა წელს ამბობდი, რომ როცა მიდიხარ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე, წევრობის გზაზე, შენ აუცილებლად
გჭირდება რომ გადააწყო შენი საგარეო პოლიტიკა, ხო? ანუ შენ აუცილებლად გჭირდება რომ გადახედო შენს ურთიერთობებს, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში შენ უკვე მარტო აღარ ხარ და შენ სხვებთან ერთად იღებ გადაწყვეტილებას და ამ სხვებთან ერთად ყოფნა, სხვებთან ერთად რაღაცა კლუბში და გუნდურობა ეს შენ გეხმარება რომ შეინარჩუნო შენი იდენტობა, იმიტომ რომ ევროკავშირის სლოგანი, ევროკავშირის მოტო არის მრავალფეროვნება ერთიანობაში. ანუ ის რომ ყველა მრავალფეროვანია, ყველა თავთავისი ასე ვთქვათ, ხედვები, თავის კულტურა, თავისი რაღაცა ცივილიზაცია აქვს, მაგრამ ისინი არიან ევროკავშირის ხოლგის ქვეშ. შესაბამისად, ევროკავშირის წევრობა ნიშნავს იმას, რომ შენ გიწევს იმ პრინციპებით და იმ წესებით თამაში, რაც აქვს ევროკავშირს და თუ კი ეს წესები ეწინააღმდეგება რაღაც საკითხებს, მაგალითად, შენ სტრატეგიულ პარტნიორობას ვიღაცასთან, შენ მოგიწევს ერთგვარად გააკეთო არჩევანი, იქით ახარ თუ აქეთ. ეს იმ შემთხვევაში როცა ეწინააღმდეგება, თუმცა არის ხო, რა თქმა უნდა ესეთ რა თქმა უნდა არის ქვეყნები, როდესაც თანამშრომლობა ძალიან მჭიდროა, ვიცი, მაგალითად საქართველოს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა აქვს აზერბაიჯანთან და აზერბაიჯანთან ასევე ურთიერთობა და მჭიდრო ურთიერთობა აქვს ევროკავშირსაც. პირველეს ყოვლისა იმის საფუძველზე, რომ მათ შორის არის ენერგო საკითხები, რომლებიც არის ერთ-ერთი საკვანძო ამ ურთიერთობაში. შესაბამისად, წევრობის შემთხვევაში ბუნებრივია, რომ საქართველოს, ასე ვთქვათ, მოუწევს ერთიანი კუთხით ერთიანი ევროკავშირის გადმოსახედიდან ერთიანად ის თანამშრომლობს აზერბაიჯანთან, ევროკავშირთან ერთად. მაგრამ იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ისაც კარგი ურთიერთობა გვაქვს, მეგონი აქ რაიმე ასე ვთქვათ რაღაც საფრთხე მე ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ვერ ხედავ. კარგით, რა ბედი ეწევა საქართველოს სხვა ქვეყნებთან გაფორმებულ სავიზო რეჟიმებს, ამაზე ძალიან ბევრს საუბრობენ ბოლო დროს და საქართველოს სავიზო რეჟიმებს რაც შეეხება, ჩვენ მოგვიწევს ზეგანდაც თქვი, ვიმოქმედოთ იმ დადგენილი ნორმებით, რაც აქვს ევროკავშირში. შესაძლებელია რომ რაღაცა ინდივიდუალურად ქვეყნები ზოგიერთ ქვეყანასთან კონდეს რაღაცა ცალკეული რეჟიმები, რაღაც ეტაპზე, რაღაც დონეზე, რაღაც დროით. მაგრამ საბოლოო ჯამში, გრძელვადიან პერსპექტივაში, ჩვენ მოგვიწევს ის, რომ ჩვენ გადავაწყოთ ჩვენი სავიზო პოლიტიკა და ვიმოქმედოთ იმ წესებით, რაც აქვს ევროკავშირს. აქ ისევ და ისევ მნიშვნელოვანი მომენტი გახლავთ ის, რომ ევროკავშირის შიგნით, თუ კი ანუ ამას ჩვენ უყურებთ რაღაცა სავიზო კუთხით, იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ მიგრაციის კუთხით და ტურიზმის კუთხით, იმიტომ რომ შიში არის, რომ ეს თვითონ დაარტყავს ტურისტულ სექტორს. აქ მნიშვნელოვანი არის, თუ კი ამ თვალსაზრისით შევხედავთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად ჩვენ ვეცადოთ, რომ ჩვენი ასე ვთქვათ ქვეყანაში ჩამოვიდეს ტურისტები არა მარტო მხოლოდ იმ ქვეყნებიდან, სადაც უვიზო მიმოსვლა გვაქვს, ვისთანაც მაგალითად რუსეთია, ხო, პირველი შემთხვევაში, ხო? დღეს მოცემულ მომენტში დაკლებულია ბუნებრივია ყველა ქვეყნიდან, მაგრამ ძირითადი ტალღა მოდის რუსეთიდან. ჩვენ ვეცადოთ, რომ ჩამოვიდეს ისეთი ტურისტი, რომელიც თუ კი ესე პრაგმატულად შევხედავთ, უფრო დიდი მხარჯველობითი უნარით გამოირჩევა, ხო? ესეთები არიან მაგალითად იგივე ამერიკის შეერთებული შტატები, იაპონია, ჩინეთი და ასე შემდეგ და ჩინეთის შემთხვევაში მაგალითად ევროკავშირში ჩვენ გვინახავს, სადაც მოგზაურობთ, რომ ძალიან ბევრი ჩინელი ტურისტი ჩადის, ანუ ეს პრობლემა არ არის. ანუ ჩვენ მოგვიწევს გადავაწყოთ ჩვენი საგარეო პოლიტიკა და ასევე ჩვენი საემიგრაციო პოლიტიკა და ასევე სავიზო პოლიტიკა და შესაბამისად დავიწყოთ უშუალოდ იმ პრინციპებით მოქმედება, რაც აქვს ევროკავშირს და ამისთვის ეს არ მოხდება ხვალდაზე, ამისთვის როცა მივალთ იქ, საკმაოდ რამოდენიმე წელია, ზუსტად ამაზე უნდა ვიფიქროთ, რომ როცა გავხდებით ევროკავშირის წევრები, ჩვენ ამისთვის მზად ვიყოთ და არა ისე რომ უცებ საერთოდ დავდგეთ იმ მოცემულობის წინაშე, როცა იქიდან ტურისტი ვერ მოდის და სხვა ქვეყნებთან საინანს მოდის სავიზო რეჟიმის დაწესება გვიწევს. ზოგადად ვისაუბრეთ ამ სავიზო რეგულაციებზე. საქართველოს უკვე აქვს ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაცია და უზო მიმოსვლა და უნდა აღინიშნოს, რომ ამ ეტაპზე ევროკავშირთან არსებული შეთანხმებებიდან ვიზა ლიბერალიზაცია აღმოჩნდა ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი, რომელსაც ყველაზე ხშირად და წარმატებით იყენებენ საქართველოს მოქალაქეები. თუმცა ბოლო დროს უკვე ვისაუბრეთ ამაზეც, რომ ბევრი კითხვები გაჩნდა და გარკვეულწილად შიშები არსებობს მასთან დაკავშირებით, რომ არა ევროკავშირის წევრი ქვეყნებთან და იმ ქვეყნებთან, რომელიც შენგენის ზონასთან არ არიან დაერთებულები, დაკარგავს საქართველოს ამ ქვეყნებთან უვიზო რეჟიმს და აი ამ თემას რო უფრო ჩაუღრმავდეთ, აი რა არის შენგენის ზონა და რა განსხვავება იმ ვიზა ლიბერალიზაციასა და შენგენის ზონას შორის, მაგაზე რო გვესაუბროთ? კი ბატონო, ანუ ჩვენ ცოტა ასე ვთქვათ შორიდან დავიწყოთ, როგორ მივედით აქამდე, ხო? პირველი რაც უნდა ითქვას არის ის, რომ
საქართველოს ამ თვალსაზრისით არის გამორჩეული რეგიონში. არც ერთ ჩვენ მეზობელს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა არ აქვს. არც თურქეთის მოქალაქეების, არც აზერბაიჯანის, არც სომხეთის და არც რუსეთის. ამაზე საერთოდ საუბარი ზედმეტია, ხო? ჩვენ ვართ გამორჩეული ამ თვალსაზრისით. ჩვენ ამ გზაზე სიარული დავიწყეთ ჯერ კიდევ 2010 წლიდან, როცა უვიზო დიალოგი გაფორმდა ევროკავშირთან, მე ამას მოყვა ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა, რომელიც არის 14 გვერდიანი დოკუმენტი და იქ გაწერილია რა გვაქვს გასაკეთებელი, რა უნაბიჯები უნდა გადაგვედგა, ეს იყო მაგალითად მიგრაციის მართვის გაუმჯობესება, ეს იყო მაგალითად საზღვრის მართვის გაუმჯობესება, ეს იყო მაგალითად პერსონალურ მონაცემთა დაცვის კუთხით მდგომარეობის გაუმჯობესება, თანასწორობის კუთხით სიტუაციის გაუმჯობესება, მათ შორის მაგალითად ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, რომელიც იყო ერთ-ერთი ვალდებულება ამ პროცესის, რომელმაც საბოლოოდ მე 4 წლის თავზე მიგვიყვანა იქ, რომ საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ უვიზოთ წავიდნენ 90 დღის მანძილზე ევროკავშირსა და შენგენის ზონის ქვეყნებში. თუმცა ეს მონაპოვარი, რომელიცაც რეალურად მსოფლიოში დაახლოებით თუ არ ვცდები 62 სახელმწიფო სარგებლობს ევროკავშირის უვიზო მიმოსვლით, ანუ მსოფლიოში რაც ქვეყნები არსებობს დაახლოებით 200-მდე, აქედან ევროკავშირის გარდა ბუნებრივია და მისი პარტნიორები, ანუ ნორვეგია, თქვათ და შვეიცარია, ანუ მაგად გარდა 62 ქვეყანას შეუძლია მათ მოქალაქეებს წავიდეს ევროკავშირში უვიზოთ. ეს ძალიან დიდი ფუფუნებაა და ძალიან დიდი მონაპოვარია, ხო? თუ გიგავიხსენებთ რა პროცესებს გავდიოდით საქართველოს მოქალაქეები იმისთვის რომ წავსულიყავით ევროკავშირში და ვიზა აგვეღო. დღეს ბევრისთვის ეს რაღაცა საერთოდ ანუ ახალი თაობა ნაკლებად იცის ამის შესახებ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნოთ. შესაბამისად, ჩემი აზრით ამ მონაპოვარს გჭირდება გაფრთხილება, იმიტომ რომ ის არ არის სამარადჟამო, ანუ ის არ ნიშნავს იმას, რომ რახან ჩვენ გვაქვს დღეს უვიზო მიმოსვლა, ეს ესე იქნება მომავალი 10, 15, 20 წლიდან უსასრულოდ. იმიტომ რომ ევროკავშირმა თავის დროზე ასევე მიიღო ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმი. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი ქვეყანას აქვს რეგრესი იმ რეფორმებზე, რა რეფორმებიც მან განახორციელა, სანამ მიიღებდა ევროკავშირში და შენგენის ზონის ქვეყნებში უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობის უფლებას, თუ კი ის უკან წავიდა, ანუ სიტუაცია გაუარესდა მაგალითად თანასწორობის კუთხით, სიტუაცია გაუარესდა მაგალითად ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, სიტუაცია გაუარესდა მაგალითად პერსონალურ მონაცემთა დაცვის კუთხით, ევროკავშირი იტოვებს უფლებას, როგორც წევრი ქვეყნები დიდი ნაწილი ასევე ცალკე ევროკომისია, უნდა აყენოს საკითხი სავიზო რეჟიმის შეჩერების შესახებ. სამწუხაროდ ხშირია დღეს უკვე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოსთან მიმართებით ევროკავშირმა ეს ზომა გამოიყენოს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ქვეყანაში განვითარებული მოვლენები, იგივე თავშესაფრის მაძილებელების რაოდენობა საქართველოსთან ევროკავშირში ვინც ჩადის და თავშესაფარს ითხოვს, იგივე ორგანიზებული ჯგუფები, კრიმინალური ჯგუფები, რომლებიც იქ მოქმედებენ, იგივე ადამიანის უფლებების კუთხით ბოლო პერიოდში ქართული ოცნების მიერ გადადგმული ნაბიჯები ფაქტიურად აძლევს საშუალებას საფუძველს ევროკავშირს, რომ თქვას, რომ აი აქ რეგრესი აქვს საქართველოს და შესაბამისად დავაყენოთ საკითხი უვიზო მიმოსვლის შეჩერების შესახებ. მინდა ვთქვა, რომ ამ კრიტერიუმებს თუ კი შევხედავთ უვიზო მიმოსვლის შეჩერების კრიტერიუმებს, ხო, რა შემთხვევაში მოხდება მისი გამოყენება. რამოდენიმე კრიტერიუმ საქართველოს უკვე დიდი ხანი არ გაყოფილებდა. მაგალითად, თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობის ზრდა ძალიან დიდი იყო. და ევროკავშირის უბრალოდ პოლიტიკური ნება იყო ის, რომ ამ საკითხს არ იყენებდა, ამ საკითხს არ აყენებდა დღის წესრიგში, იმიტომ რომ ევროკავშირის შიგნით ძალიან კარგად იციან, რომ ამითი არ მოხდება რაღაცა იმ ადამიანების დასჯა, ვინც პასუხისმგებელი არის ამ უკუსლაზე, დემოკრატიულ უკუსლაზე ქვეყანაში. ამითი დაიჯება ჩვეულებრივი ორდინალური საქართველოს მოქალაქე, რომელსაც სურს რომ იმოგზაუროს ევროკავშირსა და შენგენის ზონის ქვეყნებში. ზუსტად ამის გამო იყო ის, რომ ევროკავშირის ლიდერებმა ეხლახან სასწრაფო ისე დიდი ხნის წინ მიიღეს გადაწყვეტილება დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტის მქონე საქართველოს მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის დაწესების შესახებ. და არა ყველასთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან და ითავისებენ, რომ ყველა შემთხვევაში უვიზო მიმოსვლის შესახებ გადაწყვეტილების მიღება დაარტყავს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს. შესაბამისად, დღეს ჩვენ გვაქვს ეს შესაძლებლობა, რომ წავიდეთ და 90 დღე, 180 დღიდან გავატაროთ შენგენის და ევროკავშირის ზონაში. რაც შეეხება შენგენის ზონის წევრობას, ეს უკვე ნაწილი არის ინტეგრაციის ზედა საფეხური. აქ მონაწილეობენ როგორც ევროკავშირის
წევრი ქვეყნები, ასევე არაწევრი ქვეყნები. მაგალითად, ნორვეგია არ არის ევროკავშირში, მაგრამ არის შენგენის ზონის ქვეყანა. ან ისლანდია არ არის ევროკავშირში, მაგრამ არის შენგენის ზონის ქვეყანა. ეს არის ერთიანი ზონა, რომელიც საშუალებას აძლევს ევროკავშირის მოქალაქეებს შიგნით ყოველგვარი შემოწმების გარეშე გადავიდნენ ერთი ქვეყნიდან მეორეში. ხო, აი მაგალითად რო ავიღოთ, ჩვენ რომ მოგვინდეს გადავკვეთოთ სახმელეთო საზღვარი საქართველოსა და სომხეთს შორის, ჩვენ გვიწევს ორი სასაზღვრო კონტროლის გავლა, ხო, ერთი საქართველოს მხარეს და მეორე უკვე სომხეთის მხარეს, ხო? როცა მაგალითად ბელგიის მოქალაქე შეუძლია ისე გადავიდეს ჰოლანდიაში, რომ საერთოდ ვერ გაიგოს როდის გადაკვეთა ეს ასე ვთქვათ ეს საზღვარი. ანუ ეს არის ერთიანი სივრცე და ეს უკავშირდება იმ საკითხს, სადაც საუბრობდით დასაწყისში, ეს არის ინტეგრაციის კიდევ ერთი საფეხური, როცა ქვეყნებს აქვთ ერთიანი სივრცე და თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა, იმიტომ რომ ეს არის ერთი მხრივ ბუნებრივია, რომ რისკი უფრო მაღალია, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა არაკეთილის მსურველი ადამიანი ან შესაძლო დამნაშავე ერთი ქვეყნიდან მეორეში გადავიდეს უპრობლემოდ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვეულებრივი მოქალაქე, ჩვეულებრივი სტატისტიკური მოქალაქე საშუალოდ თავისუფლად გადაადგილდება ერთი ქვეყნიდან მეორეში და ამას ძალიან დიდი კომფორტია ხო ეს ყველაფერი. ვიზა ლიბერალიზაციაც საკმაოდ დიდი კომფორტია და შენგენი რომელსაც ჭირდება ძალიან დიდი მოფრთხილება, იმიტომ რომ ვიზო მიმოსვლა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ძალიან დიდი მონაპოვარი, ამაზე ეს არის ჩვენი მონაპოვარი, არც ერთი ხელისუფლების, ეს არის საქართველოს მოქალაქეების მონაპოვარი და შესაბამისად ამას ჭირდება ძალიან დიდი მოფრთხილება. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებაზე ისაუბრეთ და როგორ ხდება ეს ეტაპობრივად შეჩერება და თუ არის მე ესეთი შემთხვევა, რომ შეუჩერებია ევროკავშირის ვიზა ლიბერალიზაცია რომელიმე ქვეყანასთან და შემდეგ აღუდგენია და თუ არის განსაზღვრული პერიოდი, რომ თქვათ რამოდენიმე თვით ან წლით და ესეთი ერთადერთი შემთხვევა მახსენდება, ეხლა ეს ქვეყანა შეიძლება ბევრს არაფერს გვეუბნებოდეს, მაგრამ ეს არის სენტ კიტსი და ნევისი, ძალიან პატარა სახელმწიფო, რომელიც შემთხვევაშიც შეჩერება გამოიწვია იმან, რომ იქ ხდებოდა პასპორტების დაბეჭდა და ასე ვთქვათ, არასწორად დარიგება. ანუ შეეძლოთ მოქალაქეები რაც სხვა ადამიანებს უბრალოდ ეყიდათ ამ ქვეყნის პასპორტი და დასრულებდნენ და მიიღოთ ეს სარგებელი და ზუსტად ამან უბიძგა ევროკავშირს, რომ ეს შეჩერების მექანიზმი აემოქმედებინა. სხვა შემთხვევებში ყოფილა საუბრები, მაგალითად ალბანეთი მახსენდება, როდესაც ევროკავშირის რამოდენიმე ქვეყანას ქონდა სურვილი, რომ შეჩერების მექანიზმი ამოქმედებულიყო, მაგრამ საბოლოოდ აქამდე საქმე არ მისულა. იმედია, რომ საქართველოს არ გახდება, ასე ვთქვათ, პირველი სახელმწიფო, რომელიც წინააღმდეგაც ევროკავშირი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება შეჩერების მექანიზმს, აქ ასე ვთქვათ, ძალიან ისე რომ ჩავიდეთ ტექნიკურად მონაწილეობს როგორც ევროკომისია, ასევე წევრი ქვეყნები, წევრი ქვეყანა შეუძლია მიმართოს ევროკომისიას და თქვას, რომ აი იმ კრიტერიუმებს, რაზეც დგას შეჩერების მექანიზმი, არ ღვევს ესა თუ ეს სახელმწიფო, თხოვოს მას რომ შეისწავლოს შემთხვევა, თუ კომისია იტყვის რომ დიახ ეს მართალია, შემდეგ ეს გადაწყვეტილება გამოაქვს ევროკავშირში ისევ და ისევ წევრი ქვეყნების დონეზე, აქ არის შემთხვევა, როცა კონსენსუსი არ არის აუცილებელი, უბრალოდ უმრავლესობა, ანუ 14 ქვეყანამ შეუძლია მხარი დაუჭიროს ამ გადაწყვეტილებას და ამ შემთხვევაში ხდება დროებით შეჩერება. ანუ გარკვეული პერიოდი ეძლევა სახელმწიფოს, რომ ის ნაკლოვანებები რაც არის, გამოასწოროს და იმ შემთხვევაში თუ გამოასწორებს, ისევ დაიწყება ვიზო მიმოსვლა. თუ ესა ვერ გამოასწორა ამ ვადაში, მე კიდე მეორე ვადით გარკვეული პერიოდით გრძელდება ეს შეჩერება და თუ კი ისევ ვერ გამოასწორა, მე უკვე ხდება საბოლოოდ გადაწყვეტილების მიღება და ამ ქვეყანასთან ანუ ის რჩება ესე, გულისხმობს მის მიმართ გამოყენებული იქნება, ანუ ისევ სავიზო რეჟიმი აღდგება. კარგით, მინდა ისევ შენგენის ზონის საკითხს რო დავუბრუნდეთ და რამოდენიმე კითხვას დაგისვამთ და ერთ კითხვას და დავასრულოთ ამით. გასაგებია, რომ არის ქვეყნები, რომლებიც არ არიან ევროკავშირის წევრები, მაგრამ არიან შენგენის წევრები. აი, რამდენად გაწევრიანება ნიშნავს, რომ რაღაც ეტაპზე აუცილებლად უნდა გახდე შენგენის წევრი? ხო. კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად, ანუ ზოგიერთ სახელმწიფო არის ევროკავშირში, მაგალითად იყო ევროკავშირში, ან არის ევროკავშირში და შენგენის ზონაში არ არის. უბრალოდ როცა შეიქმნა შენგენის ზონა, მაშინ ამ ქვეყნებმა თქვენ ეს ეგრეთ წოდებული opt-out-ი გააკეთეს, ანუ
თქვენს რომ ისინი არ მიიღებდნენ, აი მაგალითად ირლანდია არის ამის ყველაზე ისეთი კარგი მაგალითი. ირლანდია ევროკავშირის წევრი სახელმწიფოა, მაგრამ არ არის შენგენის ზონაში, იმიტომ რომ მან თავიდან ესე გადაწყვიტა, რომ არ მიიღებდა ამ ყველაფერს, ანუ ამ ინტეგრირებული სეპარაციის ამ ეტაპზე. იგივე შეიძლებოდა მე თქვა თავის დროზე დიდ ბრიტანეთთან სადაკავშირებით, სანამ ის გამოვიდოდა ევროკავშირიდან. დიდი ბრიტანეთიც იყო ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, მაგრამ არ იყო შენგენის ზონის ქვეყანა. როცა ხდები ევროკავშირის წევრი, კი, ყველა ქვეყანა ფაქტურად ესწრაფვის რომ გახდეს შენგენის ზონის წევრი სახელმწიფო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის საშუალება მოქალაქეების, საქონლის, მომსახურების კაპიტალის თავისუფალი გადაადგილების, რომ შესაძლებელია ერთი ქვეყნიდან გადახვიდე მეორეში, ისე რომ სასაზღვრო კონტროლი არ გაიარო, დრო არ დაკარგო ამაზე და ასე შემდეგ, ხო? აი ბოლო მაგალითი ამისი არის ბულგარეთის და რუმინეთის შენგენის ზონის ზონაში შესვლა. როცა უკვე შესაძლებელია რომ თავისუფლად გადაადგილდნენ ყოველგვარი ასე ვთქვათ სასაზღვრო კონტროლის გარეშე. შესაბამისად ეს არ არის ის რომ თავისმოხველულია პირიქით, მაგალითად ბევრი ქვეყანას თვითონ სურს რომ გახდეს შენგენის ზონის სახელმწიფო. განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებს, რომელთაც აქვთ სახმელეთო საზღვარი ევროკავშირთან. ჩვენ სამწუხაროდ ევროკავშირთან სახმელეთო საზღვარი არ გვაქვს და ნუ ეს ამ თვალსაზრისით ალბათ უფრო მეტი დისკუსია არის ამაზე საჭირო რა საგებელს მივიღებთ აქ. აი მაგასაც მინდა გკითხოთ რა სარგებელი და რა რისკები შეიძლება ახდეს თქვა საქართველოსთვის სამომავლო პერსპექტივაში შენგენში გაწევრიანებასაც. ეს იმდენად სამომავლო პერსპექტივა არ მოდი ჯერ ახლოს მივიდეთ და მე ვისაუბროთ ამაზე. ბოლო კითხვაც და ისე მაინც შევეცდები რომ შენგენთან და ვიზა ლიბერალიზაციის თემებს დავუბრუნდე. თუ აი ამ შენგენის ზონაში თქვით ახსენეთ რომ რაღაც რისკებიც ახლავს. თუ ეხმარება ამ შემთხვევაში თქვათ ევროკავშირი ამ რისკების დაძლევაში ქვეყნებს? ანუ ამ ზონაში ყოფნა ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირის შიგნით არსებობს შენგენის ერთიანი საინფორმაციო სისტემა. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ კი სადღაც ვინმე ადამიანს რაღაცა დანაშაული აქვს ჩადენილი, რისკის მატარებელია, რომ უსაფრთხოება შეიძლება შეუქმნას რისკი, ეს ინფორმაცია მიეწოდება ევროკავშირის ყველა ქვეყანას. შესაბამისად ხდება ინფორმაციის გაცვლა და თანამშრომლობა სხვადასხვა სტრუქტურებს შორის. ძირითადად რა თქმა უნდა სამართალდამცავ სტრუქტურებზე არის აქ ამ შემთხვევაში საუბარი. ანუ შენ მონაწილეობ ერთიან საინფორმაციო სისტემაში, გაქვს წვდომა ამ სისტემაზე და ეს ნიშნავს იმას, რომ შენ იცავ არა მარტო შენს ქვეყანას და შენი ქვეყნის ინტერესებს და შენი ქვეყნის უსაფრთხოებას, არამედ შენ ასევე იცავ ევროკავშირის და შენგენის ზონის უსაფრთხოებას. ანუ ეს არის რაღაცა ერთგვარი პასუხისმგებლობა, არა მხოლოდ საკუთარ თავზე, არამედ პასუხისმგებლობა სხვებზეც, იმიტომ რომ თქვენ ხართ ინტეგრირებული და ერთად მოძრაობთ, ხო არ ვიცი. ეს შეიძლება ერთგვარად მთაზე ასვლის პროცესაც შევადაროთ, როდესაც ჩაბმული ხარ თოკით და მიდიხარ და შესაბამისად შენ მარტო შენს თავზე არ აგებ პასუხს, არამედ პასუხს აგებ ყველაზე და გუნდი მიდის ერთად. ასე რომ თანამშრომლობა რა თქმა უნდა არის სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა ინსტიტუტების ჩართულობით, ზუსტად იმის გამო, რომ რაიმე უსაფრთხოების რისკები იქნა საცილებული თავი. პრინციპში სულ ეს იყო დღეისათვის. თან დიდი მადლობა საინტერესო და ამომწურავი პასუხებისთვის და დაგეშინებით. კარგად სანდებოდეთ. მადლობა.